ერთი ორი სამი მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო მოგესალმებით მოგესალმებით თუ ყველას და მოკლედ ესე იგი რა ხდება ფეას თუ ფაზ ფათომია თუ რაც კი ამ მოკლედ ამ სერიალიდან ასე ვთქვათ თამაშების სერიიდან გამოვიდა კიდე ერთი ეპიზოდი მეხუთე წინა ეპიზოდები ჩვენ უკვე გავიარეთ და ნუ უნდა ვთქვათ რომ ესეთი საკაიფო რაღაცები იყო რა და თან სხვათა შორის თამაშიდან თამაშამდე უფრო და უფრო იზრდებოდნენ რა ასე რომ ვთქვათ ხო და მოკლედ აი დღეს გამოვიდა პრაქტიკულად და ეგრევე დავითრიეთ რა თქმა უნდა სტიმში მოკლედ რო გითხრათ ესე იგი ფერს თუ ფათომ არის ესეთი სერიები თამაშების ანუ ამ შემქმნელებს და წერენ ხალხი რაღაცა თავის თავზე გადამხდარ ისტორიებს რაღაც საშიში ისტორიებს ну ისინი მე არჩევენ რაღაცა რაღაცა და რაღაცა რაც მოეწონებათ მე იმას ეკეთებენ ხოლმე ну ესეთ რაღაც თამაშს რა თქმა უნდა ახლა რაღაცა სასწაული გრაფიკები და ეგეთი რაღაცები არ არის მაგრამ მაგრამ არის ხორორი რა ერთი სიტყვით რომ ვთქვა და საკაიფო არის რა რა ვიცი მე მომწონდა და ამ უკვე მეგონი ერთი წელი გავიდა რაც ბოლო ეპიზოდი გადავიღე და ველოდებოდი რომ აიხლა უნდა იყოს, აიხლა უნდა იყოს და ბოლო-ბოლო აჰა გამოვიდა Woodbury Gateway ქვია ამ ბოლო ეპიზოდს. რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენ ამას მოვცხებთ მეგობრებო და ვნახავთ. მაგრამ დაბალ ხომ წერია კიდეც, რომ აი ამ მეილზეო მოგწერთო თქვენი ისტორიებიო, აი აქ ქვემოთ. აი აქ. სადაც ხედავთ. Так, окей. Короче, ეხლა მე ავირჩევ აქ ენებიდან რუსულს რო ყველაფერი კარგად გავიგო, გადავიდეთ ეპიზოდებში. ესენი ყოლიფერები გვაქვს და ესეც Woodbury. საშუალო დრო ამისი გავლის არის 2 საათიო. ესე იგი ნახოთ როგორ ვიზავთ, ან 2 საათიან ვიდეოს დავდებ, ან რა ვიცი, გავყოფდა საათი და საათიანებად გავყოფ და ორ ვიდეოს დავდებ. რა შევხედოთ როგორ იქნება. მოკლედ ესენი ყველა 4-ივე გავლილი გვაქვს. მეგობრებო, შეგიძლიათ გადახვიდეთ და ნახოთ. ვიდეოზე არხზე მოძებნოთ აი სახელით ფეას თუ ფატომი ჩაწერეთ და ყველა სერიებს ამოგიგებთ. კარგი, Woodbury Gateway ნახოთ ახალი თამაში და იმედი ვიქონიოთ, რომ საკაიფოდ იქნება ყველაფერი. Так. Nice. Эпизоды мехуте Woodbury Gateway. Декабрис 8. Хо, ну, с тем же როგორც серия, чем тамашობთ 23 წლის. 23 წლის გოგონას როლში, რომელიც მუშაობს რაღაც კომპანიაში და მოკლედ ამას გადახდა თავს რაღაცა. რასაც ახლა ჩვენ ვნახავთ. უი. ну, სიმართლე რომ თქვა, ვიცი რა უნდა გავაკეთოთ. როგორ გამოვიდე escape-ით? აა. როგორც უკვე ვთქვი, а, моца, рагас ეწერება ქვემოთ, მაგრამ ვერ წავიკითხე. დაი, ნახოთ. რაო, რა მინდაო? ისინი სად no battery? ეს რა ბატარეა? მე მიჯერება ელემენტი? ბიჭო, ხრენი მომდაი, რა უნდა გავაკეთო? ა, მარჯვენათი ახ მივახლოვებ. Shit. Ah, shit, this is rare. This is rare. ახერები უნდა ავკრიფო რა წერია? რაიცა? Word. Word.
A co je by... Keep net. Yeah. Length. Ahoj. Oh, yeah. Ano, nechat tam mašel, teda rád dostal mašel. Q. Q-tip. Is it Q-tip mi va gorit? Why me do that? Head in... My yeah. Ah, garo, čia mas rama, krepin, ženči. Gai, tau, dar še rama gava geto, bičo. Internete. YouTube. Gargim. A, și vei rogos scriu, ar ce mi zileu, gava zileu, ce mi s-a mușau, pinge ni cauiz gare și eu se gicau, au zis, nu cum nu dau, că no battery. A, space it would get it, ok, ca nu, pe hebi de la vață, bi algui chance, da, s-a luat să se gicau, mușau opt. Rakalakia ეს ხრენი ვუზნაით. Რატოღაც ის მომა გუნდა ბეტმენის. Მთვარი და ბეტმენის ნიშანი. Რაც ახმები მესმის. Ой. Ხო, მოკლედ. Fiz. Oi, ça. Როგორ დავლიო? Ჯერ უნდა გააღო და როგორ გავაღო, ბიჭო? როგორ გავაღო, ბიჭო? ხო არ გადავა. ო? აქ მაცი ვარ ყოფილა საერთოდ. A, მოიცადე, წამოყავა. Უნდა მოვამზადოთ ყავა, ფინჯანი. ეს როგორ დავდო საერთოდ? ბიჭო. აქ ის. О. Блин. ხელები დაკავებული მაქო. როგორ უნდა გადავაგდო ეს დააფეთქებული თო? აა, რგოლით გავხსენი. ჰე? აჰა, აი. მაგავში. Чагде, гого. Хвар ме гадавебит. Рогур гадавагдо. Пейси арагдебс. Марджвен арагдебс, эс арагдебс, эс арагдебс, ис арагдебс. Э, кью, равиц, уй. Чавджеки? А, сити чавджу мари. Ага, ага. А. Moica, rahat ți gădavă, gde? Moica?
G. O, G are. Așa? Evet, iyi kalp şeyin dedi. Tamam o diyor, kalp akısı tut kalp. Kalp onda da ayız. Çıka minda. Mere onda. Tkali min, ah tkali minda. Tkali minda. Ha? Şeyini... Çabası tkali. Aha. Մեր չավասխի ծխալիկ, մեր ամդով, ահա, մեր ապտգի չիկակ, մեր ամդով ավաջ, խավիս կապսուլա գույն դավով բիչով, ապայսա չէ մի ժուժունը, Kavis kapsula arıyor saçıro amistis o. Saydan mı oytan o kavis kapsula? Ravitsi mi ya kramülü ya? Esara, esara. Esa? Es çay ya biço. Es? Aksesari. Esa? Այս նաղեմի խոպիլ ունի խոյասիմ է։ Ակ, այս է գեխով ստավոլով թրոգոր այսի գիվի էր արի կայի։ Այի կապսուլա գույնդով շեն դետաց։ Ահա, թուրմ էր ակապսուլ։ Կարոչի գաստավոլի են ռոգորմը գաղակետող ավար, ան։ Բայց խոր բայց տուարակոնի աշեխեմա խելապերից։ Կարգի։ Մեխա սախուրավի գույնդա, սախուրավի գույնդա։ Այ սախուրավի։ Հե։ Ուվ, ժեջ գայի խար է շերնը, ծավերի, տապա հեր է խավի ուշավուտ։ Նիք է տրախտեմ, ուալետ չի մինդավուտ, ուալետ։ Գայի ծամուտ։ Նիք է ձան բնել արվիցի վիդեոզ է չանստուվ, կարգի։ Ակվ է իծրեմ, այխ Բյդյո, վիղացա իվոլ մա կլավիատուրի ես ակակոն էպսով, վիղացա մուշավուսք, իրե չեմս գարդա, այ, հազատի խարցիր, եմ ծիլոպոր ես գավակետով, դամ է խուարգին դավով, մեր եկ իտխեմ, ես կլիենտեպի ու վերասած վերը մ Իսև իմ մոգսեն է բազ է մուշավովով, խող Ողոն արը գադայիցով, կայի ու Ահա, կայի Չեն ծավետի տուալ է չի մունա գադավ ապսատ Չեն խո գոգով արդ ես մեն արի, ես գասասուլելի արի Չեն ու արդ գոգ Նորատքմա ուն դա չենց գարդա հա չանսակ էտ ակ վիմ է խոմար արի ուկ է չամջարի սատմ է ո՞, մենոցած դա ուտով է բիա մարայխա խոարավի ռիվ թվարդա ուլև թեխարը չենի գույջերի ախերջ, դա կարգի բրաղացամ թլադը ձան մոտսր Ես արջեմ մինձլի է գավաղ կետո... Ա, կա... Կարե բիրուվ ագաղեպուլի ու ամասով վեղ կնավով Կա, ինդավ կետեկա...
Abi cebi ya. Kakaraz çavtali. Ha. Ну, ესთო ფატომი ესეთია, ხო, აქ არის ეგეთი ისინი, რომ ეგეთი მოლოდნელი გამოცხადებები ახლა გამოხსენდა კაკრას, აი, ყველაზე პირადო გამისკრდა გული. იცი, რომელი იყო? სადღაც ტყეში რო არის რა, მეტყევერო ტიპი რა, იქ იყო ერთი ეგეთი, ყველაზე ძა მეგონი მაშინ შემეშინდა თან პირველად თუ რაღაც და ხრენი ბოზნაით რა. აი მაპატიეთ მე, არ ვიცოდი რომ აქ იყავით. კარგი, ყველაფერი ნორმალურად არის. მე გვიანობამდე გვიან მიკროს დალაგება რო არავინ არ არისო და არავინ არ მიშლისო თუ რაღაცა. ისე გვიანობამდე ხარო? ხო. რა ძალიან ისე მუშაობთ თუ А, თქვენც. ასე იგი ჩვენ ახლა იმასაც ვქენთ რაღაც. დავახლებით დავიბანოთ. ო, აი ეს ერთხელში ყავა გვიჭერია. ლა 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 ლა. Так. ხალენი მოსდანი ჩადმიდი ვართ ალბათ. მირეკავენ მე? ხო, მე. რა უნდა დავჯერეთ? გამარჯობა. Hey, Orp, it's Mike. ესო მაიკი არისო. გამარჯობა, მაიკ. I'm trying to call yourself for the last 2 hours. It just keeps going. შემობილოზე გირეკავო, უკვე 2 საათია და ვერ გამოდივარო. აა ცოტა ტელეფონი ატრაკებსო, ან აკუმულატორი ჯდება. კაი, აკუმულატორი ჯდება. Starting to think maybe you were ignoring me. მე უკვე მეგონა რომ მაიგნორებო. არა, არა, მე კლიენტს კი ვერ დაველაპარაკებ. კაი, ხუმრობ, ხუმრობ. კაი, anyway, ყოველ შემთხვევაში. Getting kind of late. Ну, расскажите сам сахолში კიდე ამ შუაღამისას. Тогда заметил сакмеები არის რაღაცო. Good thing I called to cheer you up. Ну, это дан ისე გამ ჟღერსო რა. რა გავაკეთო რო და გაგახანებო. About our trip. Did you get a chance to book the rental house? Just really wanted to see you and Nora. ისა რაღაცას რო ლაპარაკობდითო რო დაგეჯავშნაო სახლიო ჩვენთვისო. ძალიან მინდაო განახოთ შენ და ნორაო. აა, სადღაც სახლ დაჯავშნა საპირებენ? კი ბატონო. ამასაც ვაპირებდები ზოგადებას. As long as you book it tonight, I think it'll be fine. I got up here. რამეს თუ იმას იზაო დღეს დაჯავშნიო, ყველაფერი კარგად იქნებაო რა, რა პრობლემა არისო? Hey. Да. I was thinking since we both live in the city, maybe I could pick you up and ride together. It'd be nice to catch up. Раგიღა ერთ საქალაქში ცხოვრობთ, შემეძლო შემომიარაო და დაგიყვანო რა. No, save on gas and relive the good old days. Just a little bit of Mike. No, that benzin da zogao iso iso ra, so karoch. Кай. I guess I'll let you get back to work then. Машина დაგირეკავო.
Ah, da gere ka wada. Mashin no ima su izao. Anu, mashino samsakhurtan mokse sashobaso da ubrunde samsakhurso ra, tsadio imushave makrat karkio. Oh, wait, one more thing. Da moitsa. Kinde erti ragats. You booked the rental, please make sure to keep it under $100. Rotsa arendas gaaketebo, isekenio ro. $100 ze naklebi iqos ro gameo ra. Nora and I were talking and Nora sovela parakeo choda tsuli gomarebo ako finansurato. Biudjetio. Aha. Kalki na khora vatsa sopro. Like the old college days. You always had a knack for finding the best spots. Na imaso. Ora per isekneba rogoz zvela do studentur droso. I khave dava da brono tavjachnio. I'm just excited. All right. Talk to you later, Harp. Gai mogvianebit. Შევხვდებით და ვილაპარაკებთ. Кай. Сат უნდა დააბძებნო ახლა. Ха. Ren. Rent a cabin. Aha. I povešeni. Odberi. Aha. Wi-Fi TV აქვს რა არის ხრენი უზნაით მანქანის გარდენი 320 ბეკ ნუ ეს 300-იანია ამას რა თქმა უნდა ეს 249-იანი მაგრამ ეს რა არის ხო Wi-Fi TV აუ ეს რაღაცა საკაიფო არის მაგრამ 199 ღირს აა არაო Woodberry-ში ესაც 59-იანი 199 აა კაროჩე აი ეს არის ჩვენი რა $99 იმენა $100 ერთი უკლია რა ალბა აჰა ხო კი ბატონო ესეთი სამი სტუმარი, ორი საწოლი, საწოლი ოთახი, ორი საწოლი, ერთი ნახევარი ბესრომი. რევიუები აქვს 3-1. ორი რევიუ აქვს სულ ერთ. აჰა. ხოლო ეს უნდა დაო სადენი ეს ეს ისტორია შეიძლება. Hey, მე ვიცი რომ თქვენ 1000-ობით და 100-ობით ისტორიას ღებულობთ ყოველ დღე ალბათ. Вот ასე რომ მე მოკლედ მოგიყვებით იმაზე, რაც გადამხდა მე. ანუ ეს რა მიწერა ამან ამ გოგომ, ესე იგი, როცა მისწერა ამ დეველოპერებს. მაპატეთ თუ რაიმე უცნაურად მოგეჩვენებათ, მაგრამ ძალიან ჩქარობდი. რაო? აა. როდესაც რაღაც ცოტათი გადაცილებული ვიყავი 20-ო, მუშაობდი ფირმაში მუშაობდიო, ჩემს ქალაქშიო. ნუ შენ დავატირე რა გადაეფარაზე. აა რაღაცე ფი რანო
მუდმივი შეხვედრები ლაპარაკები კლიენტებთან და ყოფით გამინდა გაზაც და ნუ მოგეთ მთელი რაღაცებიო აუ კიდე გადაიფარა აა ჟე აბა შესტენე ანუ კარჩაკ რაღაც ეგეთია მე მგონი რომ ანუ იმდენი სამუშაო იყო რომ პირადი ცხოვრებისთვის აღარ შეჩებოდა დრო სამსახური რა თქმა უნდა კარგად ანაზღაურდებოდა მაგრამ საწინააღმდეგოდ ჩემი სულიერი სიმშვიდის ну самогород солиди симхиди амкондава ра მე ვარ სიდნი ჰარპერი და ეს ისტორია აა ერთ-ერთ ასე დღეს მოხდა ერთი ჩემი მეგობარი კოლეჯიდან მაიკი შემომთავაზა აა შემოგუთავაზა ويكენდზე გავსულიყავით სოფელშიო რა სადაც штат ვერმინგტონის штатში სადაც ну ქალაგარეთ რა მოკლედ და ძალიან ჟღერდაო როგორც მშვენიერი დასვენება სამსახურიდანო ესა რა ჩემი მეგობარი ნორა მალევე დაგვეთანხმაო და შემდეგი გეგმა გქონდაო პატარა სახს ქირაობთ აა პარასკევს მალე ვამთავრებთ ცულას მუშაობას და მივდივართ და მე მოვდივართ ორშაბათს. მაიკლმა შემომიარა. და ეს ვინა? აა როგორ უპასუხო? როგორ უპასუხო ტელეფონს, ბიჭო? ანეს როგორ უნდა გავხსნა დედააფეთქებული? მოიცადე, ბიჭო. როგორღაც იხსნებოდა SMS-ები, მაგრამ აღარ მახსოვს თო. ეს არა, ატ იგ ჰა? ხარენი უზნაეთ, გავჩე ჩემი ის არის ეთობა. მაიცა. SMS-ები, მე მგონი ტაბიზე იყო, ბიჭო, ეს ხოი. აა ეს არის მაიკლი? ვაი, ჰარ, გადაეხვიე. აა, როგორ ახალ, გამარჯობა. აი, ჰუი. ისე ვასე ეხვიე ხალხსო. აა. რატო ისე რატო გადამეხვიო, გეგონება აი ძალიან მოგენატრეო. ესა, ჩვენ შეყვარებული იყო. ძლიერად გადახვევა, უბრალოდ ისე სასინჯი გადახვევა. კაროჩე, მაინც უნდა, კაი, ჩავიხითხეთ და გადავეხვიეთ. სხვა გზა არა გვაქვს. აა მადლობა რომ ამიყვანე. აი ახლა კომპანიონი მეყოლება ოგზაშიო. ეს ძველი გრუზავი კიო ჩვენიო. აა მეორე რაღაც მოგონება გვაკავშირებსო. აი ეზენი. დავაი შეაგდეო ნივთებიო უკანო და დავედითო. О, хорошо. Угу. А, Мзатахар. Ну, расадари, бичо.
იქ შეხვდება. ეს უკვე არ მომეწონა, რა თქვია, ეს ამნი მიდოდი და ეხლა ნორა უკვე მოტეხეს, რა ხდება, ხო, ეხსო. ვინო ხერია ეხლა ეს რა უნდა ჩემგან, ჰა? არა, ადრე შეიძლება რაღაცა იყო, არ ვიცი ხო, შეიძლება რაღაცა იყო, მაგრამ 4 საათი და 25-ის ნახევარი. ლა. თოვლი წამოვიდა. რა გინდა? ხარ ეს უცნაური არ არის? ადრეო გინდა და კოლეჯიდან გაქცეულიყავით რა, ეხა კიდე აიქ ხავარ თუ? მე? ჩვენ უბრალოდ ერთი სული ქონდა, რომ მოrcებოდი, რომ რეალურ ცხოვრებაში წასულიყავითო რა, ანუ ოდის გავიზდებოდითო, ვერ ვითმენდით როგორც ყველა ბავშვს და ახალგაზრდას უნდა რომ მალე გაიზარდოს. ხოლმე თავწოდითო რა არის ნამდვილეში რეალური ხვაზე ხარო რა, რა რთულიაო მაინც ყველაფერი. და როგორ არის შენ? ბიჭო, ეს როგორ უნდა გავხსნა? როგორ არის საქმე ახალ სამსახურში? რაღაცა პროექტზე ვმუშაობთო. ნახე ეს სკოლის ავტობუსი? მე? იდგა იქ სკოლის ავტობუსი. მე? ესეთი იდეა იყო, რომ ეგეთი ავტობუსი გადაგვექციაო სახლად ბორბლებზეო და შეგვეძლო. გაუჩი, კაი. ოი დედა. იცი? ინტერნეტში წავიკითხე, რომ ამ მეორე დაკითხული მაქოი, რომ ესე იგი ძველი ინდიელების მითა რა ქვია, ანუ ძველი ამერიკელების ინდიელების მითა რა ქვია, ნირმის დანახვა, რომელიც გზას გიკეტავსო, ნიშნავსო როგორც რაღაც სამყაროდან მიიღო ისაო რა ქვია, რაღაც შეტყობინებაო. რაღაც არ მოწოს ეს ტიპი. ეგ ჩემ დაკერვას დაიწყებს ეს. SMS-ები როგორ ნახო, ბიჭო? 1 2 3 4. ახლოს ვარ. ეს უნდა იყოს სადღაც 9:00 საათში, კიდე მივალთ ალბათ დაახლოებით. და ხო იცით თავში რომ მიდიხარო? რაო? თოლის პანტელები როგორ იმაშებაო ფარებთან უტრიალებსო და ისა, რაო? მალადეს. ეს ის ლამაზია. ო, ძალიან ლამაზია. მესეჯები როგორ ნახო, ბლინ? message money ხუთი და 14.
Ne, u Oreo by čo? Pizza! Raz še byš. On da bih idot. Pizza. Ve sahali GPS sisteme bio. Magaj raga cari o. Zadik, pizzeri zadik, kari sadac GPS-i. A čo je nebso. Isetim şehri var oro. Tlian pizza şevçam diyor. Meç. Kargi, maşin davet. Pis. Pis. Hop. Bravo. Kaçı rahatsız bir nabiki dut mokletra. Kay. Me ver şöyle bir adaşın. Ha. Madloba, gentlemen. This just in. Reports of a strong snowstorm coming towards Woodbury tonight. Residents are recommended to stay indoors and keep warm during this time. Let's check in with our field reporter. How's the weather out there, Phil? It's so cold out here. I can't get away. The studio's really cold. I'm sure you'll be fine. You can have some coffee when you go back to the studio. Ja už vedel inak, jak... Kargi? Dobor, ja pizza. Čakaj, jo. Nakra mogi pano, še madeliano. Aj, če me go botani tada var? Ak si rad hard. Arvi si... Rame rekomendacije bi ga akt. Kvelis aire. Ubrod kvelis. Kveliani. Pazar yer abi. Hey. Şey biz mi? Kay. Lagin da to içi to. Meo peperonio, kvelita, imitorak ya. Bosne olit. Me imas qualian savirep. Me ore nacerio. Me same. Para me napitki. Mhm. Pasalevi. Короче. Рекуси на тери пицца цхелцхели. 22 доляри. Када вихаде. Замешили ткен заказио. Сайкере триги. Угу. Потом заткнем, да, гизахев. Кей батону. Да, а, у нас дал джин. О, ох! Ааа, эхо дайт, вот скидет, ты не сгонулась, эхо. А мой их унеша. Кайсу ниргасо. Окей. Imit rakıya. Ağmı açın yürü turmaya yamit. Reba.
Tak, Nora, chcesz, ro. Oh, you guys are going to hate me. I swear, I'll get on the road as soon as I can. But something last minute popped up. I'm not going to bore you with all of the details. The long and short of it is one of my clients needs a last minute change. Their payments are about the only thing keeping the lights on. I hate to leave so late, but I've got to keep them happy. I'll have this logo done before you know it and be on my way. Calcia, guiande, bano raz. Da, e sa guac. Rick Wilson, iaro, Vince. Mancana gheara, in smo guac gheara, bina. Tutmeța de șe cual toho. Iach, casa rebi. A, tutmeța ati da nici neba oho, șe sa șeșli sa șuale bau es mevțer. Nimeone barokio, gasagebi seipshi au, kodi ari 2016. Tran problem egishma da mireket, kargit, madloba. Ukve 5 saatia da jer ara peritek turias mimiria tkuenga. Gzashi var da albat 6 saatispis mivalto. Kargi, da midasturito ro mikhvalto. Kargi. Tak. Нормы, нора, нахе, на нора с мисао, и нахе, да рага вакету таба сва, да ви рапсу дурга вакету. А гуян деба, да рау кана техала. А, там ави вот. А, акуно, чамот. Мадлоба. Мадлоба, гайхарит, имедия Гевриэлия. Опа, мне сам на эрия вигер, хе-хе. Ура, магария, убито, ура. Бира, че хачапуре, арги чамия. Че сте пигал, срече, мадлоба, нацну сану. Име на ахлагаздоба и сагаца гире оци оздахутис темепи. Хвали магария. Гамар джобат! Гамар джоба! Ես ծիտելի ձոլի մանքանալ ուտքենի ավո, դիախ, մինդավո, սատ մի դիխ, դամի խոլ է թորա կարոչ է. Միգմիրի բար սարդաց գզաս մի ուղեղ արդորա, անում Մրավիցի իմատոնը չգիզլեց ամուկվետ, մոյցան էրդից ամի ջերրո մովիլապարակոտ միրի. Ադգիլի առակա խոչինը թավիսու պալիով. Ակի մարդալի է, մարդով որի սավարձելի արիով. Արիով շուա շեմլի է չավեք է խոր, ա? Չեմ մեգոբրիս մանքանա. Կեի գագակ սկատավ է բդիտմարա նրասխանդ ադգիլի առակաք. Մեղադավ է բիտո, հլլետի ո։ Մեղից էր արի ուրաշ ուաշ երտկած ծատգիլի որա, բոդիշ։ Է, խարախարդոտ կետիլի խալխի ո։ Սուտի խալխի խարդ, պենով։ Հիլա դունդա իխոտ։ Կենրա, գեմուք է բիտ։
Ara ara. Murat ise vergi mi getir? Me ubralt tavi gale da gaviqine ora. Garki maloba. Nai qora maga dagriao. Uchho kasis tamqonozeo. Tavi bel mino da qarebudi ravi. Ho, mara. Gamo sheba miguqona sabe tsud imamde rakia. Kargi mamiko. Sa tsavida is katsi. Age. შენრო კაროჩკო ხერხსაც ჭამო? ხო, აბა. ხო, მარა, პორტოხლის ხერხსაც ხო არ შეჭამდიო და. აა, პრინციპში ხო, მეც არ მიყვარს ისა რა. ხო, ხო, და პირი ჭამა მეც არ მევასება, რა პრობლემა არის. ბიჭო, ეს რა მომდე შევჭამო თუ რა დავტოვოთე? კაი, მომდე შევჭამო. ლალები, შენიერი საწავი იყო, წავედით. წავდეკი. ეს კარგი იყო. კი ბატონო. უკვე ახლოს ვარ. მომეცი გასაღები. ხაპო, ცუდი ამინდიაო და შენ სახლში წავალ თუ მე რომ მოგცი გასაღებიო? არ გვენდობა. გაიძინე და მე დაისვენე და კაცო, მომეცი გასაღები მოატრაკებ. კარგი, მალა ერთი პირობით, რა პირობით? მე პირველი ავირჩევ სპავნასო. მე როცა ნოა თუ მივახციეთო, რაც ქვია თუ მივახციე და სა კარგი. ავირე გასაღები. ჰა! Tamo gaga katao zamao. Yeah. WKWB, your hometown station, bringing you the best to from your heart's. Me uto masu makana. As we the first snowfall of the season. There's nothing like a perfect song to set the mood. So, here's a track that'll make you feel right at home. Gulega miskala, bicho. Be sincere. Guy. Stay warm and stay tuned. Oi. Hey. I don't want to talk about what's wrong or right. Rai, good music be with it, like copyrighted. არა კოპირებ და იჩიტან. ოპა, ოპა, ოღე შემოგევლები. აა შემოვაცრია ლე ჩემი კაი. აი მე დიახ კოპირაიტი არ და. Cannot pick up the phone, you cannot even write back. You think this all we're living for, isn't that sad? But if it's where we're headed, I'll be recollecting the current moment, cause alone is feeling the direction. So hit me back and I'll send you some love. Don't intercept on me, cause I'm just gonna be your one. Like real, check me out, I'm the middle. Me çitkis molejo, misamarti gasos, mem goni iqo 251 bulvar Woodbury. Aha. Hamiltoni, წინ Stowfordi, წინ Woodbury, მარჯვნივ, დახოქა, მარჯვნივ, მარჯვნივ. Э, варапе. Арчанс.
armia parkingului. I keep a ride on my side. I like the words out of mouth. Seems to light up my life. I'm connected to a heart like the moon and the tides. I think the words come together well, and that's no coincidence. Trying to be the best that I can be without no wishing it. Feeling like a plane trying to soar in the sky. But without you, I'm so hesitant. I can't lie. I'm trying to be a millionaire before I'm like halfway. Maybe I can make it there. I ain't trying to slow down, cause I'm trying to retire my mama and my old man. I don't worry about all the drama, yeah. Yeah, I keep it cool, I keep a mystery. Hearing lies, man, that ain't all there is to me. I'm trying to fill your heart, but writing on the shitty screen. And I promise you we'll be about the strife. But my life and the heart, so I promise when I type. Trying to get a walk over the mountains, find a new home away from where the town is. I could spend a year alone and never miss a soul. I could try my hardest and I'll never reach my goals. I know that I'll need me more love inside my heart. Didn't want it to change, but I think that today is a good time to start. It's a good time to start. Good time to start. Sunset dreams of the nights that I never knew. Heart feels warm, the trees only seem to bloom. Midnight laughter, running all the way to you. Miss this place, but the town don't want me here. Where's my lunch money? Where's my gym clothes? I will never know. Where's a good girl? Doesn't wear a mask. Where's a best friend? That's always got my back. Ძალიან ციო და ამეო. არა, походu ეს არავე. მე ვფიქრობ 250 ბულვარ ბულბერი. აჰა, კაი. I could spend a year alone and never miss a soul. I could try my hardest and I'll never reach my goals. I know that I'm weak, need more love inside my heart. Didn't want to change, but I think that today is a good time to start. Got holes and I miss your pastries. Maybe if I come back when everyone is sleeping, walk along the streets like we did on the weekends. Woodbury. I can't get over you, and I want to. I can't get over you. Bitch, what's up? No, I'm not being a chairman. Watching movies till I fall asleep. Counting sheep doesn't work for me, so I ride my beats. Check my phone, get it buzzing, I slip in the spiral. What's the point of trying to hit you if you ain't around? I'm looking for a little time to waste. I really need to contemplate my move forward. So I lose hope and sit in mirror and try to piece myself together. I'm losing up in my heart. I'm losing whatever weather. I'm trying to get my feet. Who is she ready to move in? She trends down on this road. I'm over here. Had to maybe lose a part of me, but it's hard for me to step out of my comfort. I'm losing all my motivation. All I ever wanted was some peace and some time and someone by my side. But I'm not gonna have it right. Maybe not this time. I can't get over you, and I want you to. I can't get over you, and I want you to. I can't get over you, and I want you to. ბიჭო, სახლი სად არის? ხო და მითხრა თქვენ დედამ. არა, იქეთ არ უნდა იყოს. მოიცა. აი ეს რა არის? Keep a ride on my side. I like the words out of mouth. Seems to light up my life. I'm connected to a heart like the moon and the tides. And besides, no one can take a rubbing out of my life. I think the words come together well, and that's no coincidence. Try
trying to be the best that I could be without no wishing it. Feeling like a plane trying to soar in the sky, but without you feel so hesitant. I can't lie, I'm trying to be a millionaire before I'm 25. Maybe I'm like halfway, maybe I can make it there. Rogor mi vagini ar vici, mara. Patala sakhli iqo rayonshio. Tavi sardapi, sardapi ratkomda ragatsa sashishroebas nishnos. Kho? Sheni chanta tsamoir. Madloba, შენ წაგეღო ჩემი ჩანთა, არ შეიძლება და? აა 51 76 შენ დედაც 51 60 16 და ო ნაის ოკეი მერე გამოდი აქედან ახლა შეჭიო აჰა მომზადეთ კეთილი იყოს ხერი მომზადება sweet home так кайсонიაო რომ ნედესაც უნდა ტუალეტში მინდა, მაინც არ უჩქარობ. სანამ მეავიქრებიო, შეგიძლია პროდუქტები შეინახო მაცივარშიო? დაი. კაროჩე, ის დავიდა იმაში, რა ქვია. მაცივარი. Там пало. Эй, бичо. Оу. Так, мацивари. Эс аригеба. ეს როგორ გავაღო? შინდედა. როგორ გავაღო? მაიცა მარჯვენა ხო არ არის? აა, მარჯვენა თიღება. აა, ოკეი. არა. როგორ შევინახო? აა. მაუს. კვერცხები? ეს რაღაცა ტუნელები, ეს სალათის ფურცელი მე მგონი. იოგურტი. Порча. Ага. Ой, мы. Вот ещё. А парак это сек шихар. Вот опять. Майца, мец мне на туалете, да? კაი, დაჩე შენ მიხედე. რა დავიდე შენ? ჩემი ჩემოდანი წაიღო? მე არ მიშევ ზემოთ ტუალეტში გინდაო. Ах, вот.
Aha, to tam jako sis. A, aj toalet. Majca karib dopiero, čo i se vera obsalt. Ria karibš. Abazana? Oj? Aaa, ak i se mekanika gaxo, ta imis kešo vikure bodit kolme es. Hop. Aha. Pogueši noj boda. Aj. Oh. Realizmi, zma! Oh, kaja. Oj, dáme tebe. Pár mi dá, dám iš vid. Spej si tchod gebo, dá bičo. Dám iš vid! Ragazam dabicira unitazze. Amel dokna. Arbic. Kamishvit. Bled. Mopsi ukwe. Ardgeba. Kapuč, daj čemi sa. Raunda, bičo. Aha, mi vzere kamarčuba. Mi vedit. Aha. Ať řekneme, jestli jsme na gamniket, jestli jsme na gamniket tebi nadělme si divno tam, jaký tam byl liat. Já ho kvědme tam z gamur to tam jeden čar tam mětky, da? Ugoj má gaspík. Tak ho znají chrběk, ugoj má kocony jen těsat. Ra, chleby dají ba, no. Kovac bys dají barit chleby, mě gobre, bo toalety dan gamus listin. Áno. Aha, toalete spanžara je kureba k záze. Imeno. Imeno. Za to armi všem zgádať. Mega dáve, bibičo. Kde dáve banut? Čačukili bych, a vy? Páchli tato lirá baginda. Dajú, samozrej. Nesmak, a, je sadit ga ešte mis. Aj, mi kurem, di? Aj, je. Raunda. Ra. Samo sa chľadá otvalírať. Buchary. Esi sa urakvia. Esa sa stumro, čem sa chce didi dario. Marto sa stumro. Esa ľudí ma na to.
ესაც გზა რა გულს მიხედავ რა დამყვები იმასავით არ აქვია რა ხქვიან აი აქ რა არის აკავთ კომპიუტერი არა კომპიუტერი არ არის აბა რა არის აა რაღაცა Spirit Link. Hey, Spirit Abyss, Sulebis Tamashio, right? Modi? Hey, it's hard, it's hard. Tell Sahlina Movia, oh, to Rachem Pehebun. Ah, yes, Matsivari, yes, Isa, yes, Esa. Keturi, Keturi, it's Mas. ერთი მაგროდის მოვამზადებ თქ რაღაცას როდის აა პრეზები ევრი მაქო აი სამა მეორე საფრთხეზე აბა აქ მეგონი ყველაფერი ნახეთ ой панари ეს панари ერთ რომელიღაც სერიაში გქონდა панари დაიმახსოვრეთ სადარი პირდაპირ კიბლა რომ მომდიხარ იმიტომ რომ დაგჭირდება უეჭველი აქ დენი გამოიხდება დაიწყება რამე უბედურებები შემაშინეთ ბოდიში არ მინდოდა ვინახარ კეთილი იყო თქვენი მოძრაობა ჩემ სახლში რასაყვარელი წვილია არა ჩვენ უბრალოდ მეგობრები ვართ აა ჩვენ ახალავს არ ველოდებოდით ჩემ კატას ვეძებდი აა და გამახსენდა რომ ტელევიზორი არ გაფუჭებული. მინდოდა რომ გამეშემეკეთებინა თუ მოახერხებდი. დინა იმანო რა ქვია კლიენტმა თუ გამოხმარება და დატოვა. ماشي მოდი ახლა გაჩვენებთო ჩემს სახლს. ეხლა ვე მაიზა მაინც. კარგი. ოზენი იყო. ეს საშუალო ასაკის, ზოდა რაღაც უცნაური ტიპი. აქ არის დუში. აქ გზნობთ თითქოს სადღაც იმაში ხარ რა ქვია ამაზონის ჯუნგლებში აა თანჩქერის ქვეშ ბანაობ. აჰა ასეები. ეს რა კოინა მუშაობს სამწუხაროდ. მაგრამ მალე გავაკეთებ მაგას ფერფის. მოდი ხა გაჩვენებ საძინებელს. Петро рахаца не то тип. Как дахედი ვაქედან რახედი იშლებო? Вен пикрот ეს არის? Мистер карги хედი? Балконი გაჩვენოთ ჯერ მაცადეთო. დამომხევით გეთაყვა. Thank you.
Jo, vieš, Lydia Luria. Tancivo? Kajero, moge to nad. Delta ti sa kajpo? Ad giliariu, čem ti sa jesu, aké dano? Aličan so tvaro. Dám, še neri sa tancizov ad giliariu. Kargi, nemoj da obrundet. Sanam, gavci vdebi. Da li to ma dam dinare tu kao gdje andalo? Maša? Ah, idem na sare gdje. Aha. Tak. ეს არის საწყობი. რამე თუ დაგჭირდებათ რამე ინსტრუმენტები, დილა, რამე ყველაფერი აქ არის. აჰა, კაი. თუ როდის მე ელექტრონული რეგია გამოისტო, შეგიძლიათ აი ეს ფანარი აიღოთ. მადლობთ. ახლა ქემო ჩავიდეს ფანარი, აი ეს ფანარი, ხო? ეს ფანარია. Ბიჭო, არ მოწოს ეს ტიპი რა. მოდი ხარ, მისტერ. ისერი არ მოგტოდეს. ეს მაისური თუ არის მოსული იგი არა. მოკლემ კლავებიანი საროჭკით ეს აიდან მოვიდა ეს ჩემისა. ამ ციყინვაში. კაიო. აგვე გაგივსიათ რომ მასივარიო. აი მოხსახლებს ხო ხედავთ რომ გადაატრიალებოდ ზემოთო და უფრო კარგად გააციებს ორ ქვემოთ უფრო ნაკლებათო. ზამთარშიო ცდილობ დაბალზე მეყენოსო, იმიტომ რომ ელექტროენერგიაზე დიდი ანგარიში მოდისო. და მოდით ბარემ გაჩვენებთო სამთავთან დაკავშირებითო წყლის გამოცხელებელს გაჩვენებთო. აკ რა ручკაზე არის ამ ручкебс арендо та бич сада ручкаш ч ой а мис мовдивар о мовдивар шени ар момцос эс тип о э ар момцос эс тип вер гаваге кареби. Но стомребистис შესასვლელი არ არის. Ой? Ага. Так. Არ მომწონს ეს ტიპი მე. Так вот, раперзе шешпотдето. Зали нифтები ყრიაო. დიდი რეზერვუარია, მაგრამ თუ როდესმე გაჩერდაო. შემოსკნავ გას დააჭიეთო, ნათურა უნდა ინთოსო. და ისევ ამუშავდებაო. ოკეი. ა? Mrs. ძალიან ეჭვიანია მის. Sir, ეს რა ოთახია? იქ ისეთი არაფერი რაც ფენორს მოგიწევთ რომ ინერვიულო თქვენორმა. აკ. მას ვიყენებო როგორც რაღაც სკლატსო. Короче, кай. Рад нимтები, რასაც ახლა ეგ გამარეთ გამოყარეს იმცას აზრი არა აქვს რა. კარგი, რომ მაინტერესებდაო. დაოდითო ახლა დალში წავიდეთო. ჰორორ ფილმებში როგორც ესი დაკეტილ კარების უკან რაღაც ცუდი იმალება ხოლმე როგორც ეს.
რაცა ჩათლახურად მიყურებ შენ. მე უკვე თქვი თუ არა კიდე. ეს ბიჭიო, რომელსაც ეს სახლი მიყიდეო, მითხრა რომ დედამისიო აქ მოკვდაო. როგერცი სტუმრები იძახიან, რომ ისმით რაღაცა ხმაური ღამით. როგორია დადისო დაბლაო. ეხა დამაცემინებს? უი, და დამაცემინია. კარჩე, ამინდა თქვენ შეშება, მაგრამ აქ თუ არ შემოხვალ, კარგი იქნებაო. ჰეჰე. ო, მაგარი სახეები გაქვთ. ჰეჰე. კარგი, მე ხომრობ. ხომრობაზე დაგიფსი, ა? აი, ამ მომენტშიო ჩემი შიში საზომიო რაღაც მაღალ ბალებზე ავიდაო. მომდივარ, ხო, შემი კიკინე, ბლიად. კარგი, ბიჭებო, წავედი. მე თოვლი როდებაო. ჩემი კატა უნდა ვიპოვო. მადლობა, რომ განახეთ სახლი. მა ფათაშორის. რა სახელი იყო პლანირებისას მიწითებული? ალბათ დაუბერდი. სინდი. სინდი, დიახ, დიახ. ლამაზი სახელია, ლამაზი გოგოსთვის. და მე შეიძლება თუ რაღაცა სტრანი ტიპია, კი, ძალიან სტრანია. კაი, წამოდი ვნახოთ ტელევიზორში რა არის. დავა მე იმას გავ დუშს მივიღებ. ჩაპს. კაი. ნახავთ ახლა როგორია ჩაჩქეის ქვეშ ბანაობა. საწავიდა ეს ტიპი. აი. ვიტომ ეს ტიპი სტრანი არ არის? ბალენ მე აღარ მიშვებენ ახეთ. ვერ დაორბივარ. ამ თოვში რატო დადის ეგ ტიპი ეგეთი? ეგრე ჩაცმული. ამ აბა გარაჟი ვნახოთ. არა, ძალიან საეჭვო ტიპია, დედასოფეც ავა ძალიან საეჭვო ტიპია თო. რა ხმაურო? აა, მანქანები დადის. არა, გარაჟი არ მუშაობს. ა
ამო აი რა სახლია ეს ამ ნახოთ. ვოი, საწყლის ხომეს მის ბიჭო. აი ამაზე იძახდა ეთყობა. დინარე და რამე ამბავიო. გრილი ზვაკ. ჩანგურ გიტარა, სიძებრა მოგიტანა, არაფერი ბიჭო, გახეული ტრიკო. ჰა. Так, раджан замахты бак. Ага. Так, или арган бичер, сука, вигаца гули гамискадеба. Магот байт. Чиз. Кол. Байт, ан фиш, фейринг. Ааа. Have Jerry's let's say wooden fishing lure. Okay, save. I'm going to have a shale ball. Let's go to the table. აი წამოშხაპი მივიღოთ, აბა. სადღაც ჩვენ არ შხაპიაო. აქ არა. აქ არა. აქ არა. აი აქ. ოდე და. აა, კარები ღია არისო. მე რა? ი შანსი მივცეთ იმ ტიპს. Ауч. Ху. Рибанаве. Amazonis chanchkeris kvesh. Nahe Sarayashi uipayo. Ankesio. Bindaro vakhshami daikiro chventvisom. Magar ikneba. Amtsivao mertamo. Medi har. Кай. Майса, чавис мой майнт рагацас магис деда Джек. Айрео меорейс. Ага. Метки рака. Магай рецептив нахео. Карпис, карпи картулат როგორ არის? Корчила არის ხრინ უზნაი. Сами цали гვინდაო. Натахаро, кио. Исфор. А, наживка гვინდა. Um...
Rozen. Cheese delight. Corn corp blugly. Čo? Ah, carpi. Sorry, carpis. Kaj mi ugodne sari karpis? A, majca. Či je zrova cerija? Pa hoduješ. Vem go. Прикрепить какой-нибудь. А! Батя! Ну. Сами карпи крыл. А, мать на тебе магреба, кай. Ага. Има да и чира работа. Туира. Máme dzine, aj chlapičo. Chovar hada, opičo. Ah, ¿y está todo? No puedo andar vestido, vámonos. ¡Uy! ¡Ah! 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 Oh, we're going again. Oi. Ragazzi, that's how we're going. No, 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 no. Oh,
Так, санам мен тевс мен дав шегизлия Марина Дигамза до рого гавакето. Айре иса чакареши паста, имбирная паста, раз зети шави тапкули италиури. Хор, гадаут бичо. Ака корн. О. Марили блек пепери. Марили блек. Марили. Блек пепери. Так, идери сега рыба шеминцелия. Оп.
Italian. Yeah, boy. Yeah, boy. Yeah, boy. Rovnaký D. Zetida, vi, vog... jogurty, vici. Zeti. Zeti. Pozeti. A co ideš? Marinady... Teuzda iz čatre, okaj. Ori karpi unda čaudo. Sadari karpi šečema. Pravo kaj teuzi šečema. Marinady... Aha. Ехал да, мате бостонеули. Майс адрес ра, ари бичо. Майс. Так. 30 წუთი 400 გრადუსზე ჩემი კაი ნიკოლაი. კაი, ხო? გემრიელი იქნება ეს ყველაფერიო. კაი, რა კი ხო ველოდებით? რამე ხო არ ვითამაშოთო? რამე სამაგიდო თამაშიო კი? რომელი? რამე აიღეო? ეხლავე. ისა, ბიჭო, აი ქრო არის. აი ეს ხო აღებული მაქვს, აი ეს ვითამაშოთ, მოდი. Ача ეს ოუჯა თუ რაღაცა ეს არის ისა. ოდა ბიჭო ეს არის რაღაცა სპირიტული თამაში და აი ესი თამაში აბა მოდი. ერთხელო მოლი მითხრაო როგორ დაელაპარაკო თავის კუდარბებიასო. ერთი ესეთი სათამაშოთიო, გავს სათამაშოთიო. გახსოვსო რიკმა როგორ უცნაურად აი მოიქცაო როცა სარდაფი ვახსენეთო და მო ქვემოთ გავაკეთოთ ეგ ისაო იქ ქვემოთ პარვალში ვითამაშოთო. კარგიო წამოდიო. სარდაფში რატომ უნდა ვითამაშოთ? ეს ვერ არის ხოც. უკვემოთ ობობებს უფრთხილდიო, ობობებს ობობები დადიან. იცი რა იქნებოდა უფრო ფაშის რა გახდიდაო რა გამორთოთ შუქიო და ნახოთ მართლა მუშაობს თუ არა ეს ყველაფერიო. ჰე რა და ბიჭო რა შუქიო რა გამ გავჩე ეს არის ფება. Аба давай. Э
ისიო როგორ მუშაობს ეგისაო, არ ვიცი. აი უყურე როგორ მუშაობს. აა ფიცები უნდა დავალოთო, აი ფიცასო. შევეკითხოთ უნდა ის კითხვაო. და ეს იმოძრავებსო. Ну, если так, вот молимесе моқоқош. А. Да киде ერთი харпи. Арацио титები арасодес ინფიცრიდან. Санам, სული არ დაგვემშრობება, თორე შეიძლება ამაშება გააღიზიანოს. Гавиге. Карги машин, შენ პირველი ხარ. А, მე უნდა ვირჩიო. შემხედავ. შევეკითხოთ აბა. შემხედავ. Я ყოველთვის მაინტერესებდა ესეთი რაღაცა. Yes. ჩურჩურებს შეუძლებელია. ეს შენამოძრავებ ამ იმას? შენამოძრავ. Ара, მე არ ვიყავი. Ვიმე, მე შეგეთქვა მამა. დაი გააგძლე. როგორ არის მანდეთ იმ ქვეყანაშიო? აი, ცოტა თავაზიანად ბიჭო. სახში ცხოვრობდი? ეს ჩემი რიგია. მე რა შე? ჰე. აა, მოდი გვი გვანიშნე რომ შენ ახახარო, მეგობარო. ისარ ვიცე მოთხოვნებში და სულების ჯერაო. მაგრამ აქ ცოტა არ იყოსო, ისე გვიმომდის თავსო. აი, ბიჭო. აქ რაღაცა ჯანდაბა აქვს ქვემოთ ხარფ. ძალიან უცნაური იყო. უცნაური ნაწილი ის არის, რომ იქ მიმატოვე და გაიქეცი. რა ჯანდაბა ხა, მე მეგონა რომ შენ მეგრევე გამოყვებოდი. იქნებ შეგემოწმებინა, რომ გარბოდი და მოგეხედა, მოყვებოდი თუ არა. რომ შეგაგიგია და არ წვიდა გაიქეცი. აი სიდნი. აა მაპატი კარგი. კარგი. აა ბიჭო. აი ახლა უკვე დროა მე მგონი. დავი. აა. არა. აჭმელი გააკეთა. ალბეთ უყურებ და თან იმას ავქანათო. ჩამოთო. აა, ტეპში გვინდა. ჰმ. ეჯი, რა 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 გაკეთებულნე? Tom's got it in. Hey. Oi. Martsevis dakhro.
Na chvíru a rysi by čupatali. Ide šou s ogoru na ukuru. A argi na šok televizor šou. Magari gentlemen, ja ju kola firme. Amen! Now this dish is extremely hard to make. A dish only for experienced cooks. It requires a lot of patience and skill. What you will need is gasoline and ramen. This dish really soothes the soul. Almost like a gasoline since it's really bad for you. Maybe use 2% or half and half. Do not use diesel. So after letting the gasoline come to a boil, we can put in our ramen. I'm using some stuff I found in my grandmama's basement. But you can use whatever kind you like. This ramen will taste fantastic once the gasoline fully soaks into the noodles. It's actually kind of scientific. Bill Nye Who. The gasoline molecules merge with the noodle molecules, and they taste very good. Machinery. Is gamo chegado. Comando. If your oven catches on fire, make sure to put it out with the fire extinguisher. Ja detalebis gamogzanis imas zerodebio. Pali dabrundebio. Kai mashi me pavets khal kurtjos. Chakudi. Ai. Kai sana misik tsavida da ragatsas sheba. Damo kurtjeli davrets khot tken. Aha, შენი ვერ მიდის ჭურჭელი რეცხვა, წავიდა. Და კარები ხმა იყო, ვიღაცა შემოვიდა კარები ხმა. Картери. Мне кажется, подумаю, кровать кто-то есть. Чем я сатолис кое-что выгацарю. Чего из ляма хуйдею. Чем я стоишь, что мне вигаться, да ещё гидля мохвидео? Я намдули вашка цихар. Чума дамоди. Хмар варгави. Როგორ ინთება? არ მახსოვს. არ ვიცი შუქი როგორ ინთება, ბიჭო. Сам я мисси утахи, бичо. Так.
Esmeraldale, va. Ես ես տիպի մետք երաց գագի մաշտարվ է հատ սպիրի ար գագի տեղ Հասամ ու բիջով չեմի գշեխը դուլ է բով նախի սարյում մոգել ես չեմի սպիրի ու չեմի սիամակ է որա ավնան գագի տեղով գագի չիր է ու Հեխոմ խիարուլ ու բայի կո Ara pe mi-a rulat bari cu debilul și de generat. Ai, ves, cum rulat bari cu. Inda și mi-a gi raundi, da raundi vicio. O da vi malut o. Am rulat bani vita mașut. Răvoțit cu Cindy Haber. Atam de Davidului. Ah, mi-am dat vima lo. Ուշ է դամպա Սակ, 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 սակ Ո, ույ Հախ տեմա վերմյուղ Ահա, իմիսք էշ Ես աչկապի է Մեր դեմ շուկ տարի էր դրսիմ է Այակունը դա իմա դավի մալով, հան Մի ուղթ Ես շուկի մի ավան, թե Imasal.
ეხლა ჩემი რიგია დავიმალო. დახვიჭე თვალები და ხალხს არ მევასება. არ მიხვებენ ჯერ სანამ ის არ დაიმალება. კაი. ვერ დაიმალო ეს ჩემის. რაღაცა იმომენი ტიპი არის თო, რაღაც არ მომწონს. არც ის ტიპი მომწონს. აკ. ამ სახლის პატრონი. რაღაც ეს ტიპი არ მომწონს. სპეისი თვალები უნდა დამეხუჭა. 1 2 3 4 5 8 9 10. მინდა დაიმალო ჩემი რადი არ არის. ვეგა ვაღიკარები. Так, სადარის ახლა ეს ყმაწვილი, ჰა? რა შეიძლება დამალულიყო ქუჩაში? აი, ქუჩაში არ ამგონია ახლა გამოსულიყო და დაიმა აივანზე არ არის ზემ. აქ არ არის. დროზე გავიყინე. მაცივაში არ იქნება, ხო? მაცივაში რო ყოფილიყო ახლა დაკურწული. ანიმანკანა კაი მეორე სართული. აა წვირი ბეკარბა. რაღაცა მოხდება უჭირ. აკი დეგულს გამიხეთქავსი. ო ეს აი ხა ეს მაიკია თუ მოიცა? დამოაკეთე ნახოთ ახლა. აქ აივანზე არავინ არ იყო, წერა ხო ამოვიხედე კი. так, მოიცა. იქნებს არის მანიაკი ვინმე მკვლელი ხრენიოს და ო, მოიცა? რაო? ნოუთბუქში რამე საინტერესო ხო არა, ისეთი რაც მე უნდა ვიცოდე. ა? მე რაღაც არ მომწონს ეს ტიპი, ახლა არ მომწონს რაღაცა. რაღაცა? ნიტო ტიპია, მე მგონი. აი. დაგიჭირე. ისა, მოიხედე, ხარ
보내면 라가사 가위겠어요 뭐 Шераки лето ги дава и ги бестадо. Арара, маша, сериозно лад. Рагаца ари земо то. Арге смисо е со. Ара, ара. Гепице био, хоќи да слож гепице био? Рагаца гави гео. А як ари ук аре био земо то. Рагаца ни то ти пихашен зма. არ გინდა რომ შეამოწმო? მე? მე გოგო არ გინდა ცვალე. ვაშერო ჩემზე მაღალი ხა შენ რომ ნახო? მე ვფიქრობ ჩემი ხრები უფრო განიერია რომ იქ დავძრე. Мара, ერთად მაჩვენ გამო ვეჭველემ და შეხედოსო. სად მალავ მე შენ მაგ შენს განიერ ბეჭებს მაიკ? სერიოზულად სინდი. მე ვფიქრობ რომ ეს მე მგონი ამ ნერვიულზე ყველაფერი ამქავდა. არ გაიტევა ჩემი მხრები იმაში რა ლაჩარი ხარ შეჩემო. აციო პაზად იზაბროს ნავერ. პადნოშკო. Рао? Рао, рапада ножка, о? А, е са? Ше да генера, драца са апия си си. О? А, еф и антеп си. Амари! Панари шечема, панари гадаварда садрац, дракши бичо. Бичо, панари белияд. Мойца дедина. Панари, бичо. Там аж на акварис гаре шаршеле, ба панари гай бага дай карга. Эхару там аж табидан чалпир тавда, саваравду димас изабс, ра. Гачне ба. Так, карги, аба эхо цадот табидан. А, айси мна дамит, га. О, як шуки так вак, бичо. Зема там хел адгили копилаш. Ау, панари унда там амиго. О, мигу рэпкэм уда. Башкаци. Кота. Не, пис, вообще дебил вообще на. А им кац махот кота свет зебо бичо. Торупи арис адме. Ами не хар писаш. Ама, ахтебо, айго икхо. Ეს იყო კატა. О, ღმერთო, ჩემო, რა კარგია.
I'm going to share you. Pekné ramé mi to i Karpio nevádza. Karpi mi to je. Sára, ja si gadal tvoj tre... Mojca, de Karpi mi to, ima sa písal sa Mojca. Karpi. Mojca, písal s Karpiom, dám mi vce. Tevzi, ráj, tokš. Ej, píšo, píšo, aha, žen. Aha. Ej, všieri opila by to. Čáme, vidí. Vracaný tovary mají tam slovšie, jeste aj svinár. Kaj, cavič. Kaj, lepa taká kávu naviku. Aj ha cavidi. Aj ha pána z David hrev. Aj čím pánari. Ja už sarajaši da malo gada odkvite umiel cavidi, necháme sarajaši. Davi mali savi teda. Čo, ale momka je darmo, to sa hrace z typy. To hrace ni to typy a ja zimena. Ante omane typy a... Pin! Iko ich hacam gajera, ich hada inna, chet mi čo eputas. Iko ich hacam gajera, šignit. Medávil, ale... Kajú, mecha dávim, ale byl všetkým to dáš. My povedám, že... Dávide dávid zinu to. Víčo... Keď nachedet video zjaba, nachet aj chám mech... Aj sa rúva, jaké tamo vidí, aj jak vychádzam gajára, víčo... Nemo kde, rá... Sami odchýjek si rada, na. Samo vedy. Zatrak šta ima lecha ešte myslím. Máte kakú nísmys. Mojca?
Katačám si sebe. Metky, jaká moc zrajšťatva. Pričo, mám goni, jak vyracári, da? Didi še idze, lebo orniari, jen es, estipi, da? I si vyraca, še tam chme gulad, mokme deben, to... Rasa ke tepta çakuçit. Aa, en mas vaketebo. Ana problemi bega ko. Onda gvet ketkat çemtvis. Mis çemi saxlia. Me yapçirdeba viqasa şevutanxmo. Da tavaqatas vari montebak. Arasodes armi naxia adrero. Onkaz çakutsi taketebdenen. Ben bedeli gagi ketebiyat onkani akal gazdao. Me ugoni tken arisi tra instrumente bekirdebat. Dedi khani akhart. Randomnie mi cukam nowy ding. Win. Urakam dela mega igi, ese igi sis khali iqo. Win khali iqo. Da khodro gadi ketebinot, vera agi pikiret ek. Գինատոր մեծ ավիտ է միս, առանիք, իսում առոլ ստիլովս գիտրատ թավազիանատ համչեն ես դավիք իրավետ է սախլի, առայի մի տուտք է թանետատ առան գիտրով ռոգակ է տարեմինան, դա մոգրետ արմի դա դավրեքոտ սամարդանդաց Ուրբերիշի կոպեմի առարի են, պոլիցի առարի են գոնիատ դապատի միրոտ են սախլիս պատրոնս իմիստիս, որոմ ակետեպս իմաս ոնկանս ես տուտք են մոտպեն առջեն գիծլիատ, ես ուկտք ենի պարմալ է բիատ, դա առաջ չեմի Ամը գավակ է թվանկանի, այս է ավտոյբ ռոգոր ծարիս, տակ, ճակուչ սուղուր է, ճակուչ պալի արմուած սիլոր. Սյո գեղ բնեմ իրա դա, իմ դես որ ակակոն իրա միորոմով է դիշեն, ամը չավուծ ես խարաղացա, շյ Հա մողթան բիճոմ, այդ սատ, սատ մի դիսխով ես չեմ իսա, կարե բիճավ կետերը տավի լապարակետան ուկոլա պերսեոր, ագաղ կետեմ նով, դա մի վետ իմ ազրզեորով, հիկ սաղացը տավի վերախքունար, աղաց նորմալ ուրատորդես է Հրամ կաղոտքրվլատ մովիտ ես, դա բոլոս դա բոլոս գարատքուտ է թրամ մերիքի ուծնավորի է, մագերամ սավարավուտոտ անու ուծգին արի,
Zároveň dávať sa teda gauticnú bieru bolo vás mývať sa, je to myslí sa chcie, lebo. Zároveň tvoj ľad by tu kýtchať. Myslím, že tie nám chlak za gaviery, to bol by ubral od gavier, to kama ik ma. Dám druhý sa tvis. Zároveň dávať sa tu som ďuké taos. Tak a to skúte dáme zina, dáme svena. Tady jsme ty sady na vozecká, to jsme cukli o ocicu, ty mě gobry, boháme. Ta ragace taprý na spalinkova. O? Rachme by jsme. Panari. Metky orikáci dva vyhracačími. Všenky diark zinaos, chlap. Zdolaz nelia da idzinu roca vyhracaky, kako nevská rebze sú. Sadi na dek hovorek, ako robí šemovi desata chans. Teda gela parako. Kaj, modi. Zdolaz, Mitri, alebo mešenie, ako bez urgi tam isakom. Čo kia to varím teba, tam pali. Ah, kau kan kamu itu suki, boy. Muka melihat sini. Kali begini aku sekolah di sini terus terus. Storm ini dah itu, gaz-gaz lirda. Ah, saya tu. Bankána sa skýve hľadal, keď ho kzazil. Imedima Knora našia. Knora imedia Kargatari. Talianga Putramidi. Album to sa Knora súda Martoka a Riecha Sadracik. Kaká tých neba, Cindy. No i nervil, lebo me... Mešen. Me vizúrne všenzeo. Ale to má nejakú rýza, myslím nejak. Rá. Také sa to problémy nadali. Víte, má onda... Ono izrovno nímadze. Vizec nervy ulobeno, chomartalio. Vera, ktoré by ťa chačujem vytom. Dala sa ísť zachýkať. Rogori dve iko, ha? Asi ar pikrobli čoň, nesia traumetne čoňi gamo sa irneba. Cindy. Vici. Však idzle aj maz, jes, parmo idino, izbo tabudy, ale vsakši, kako neba iz maz, mi se kutnis. Komar aj, komar tla mi si sakli, ja. Čiernici z Indy rásať v Gradsku na vchádele, lebo či ma sa všetko, jestli ubrod môj ide, sa taká uchardeva, že mogu ičky pínos. Me ima sa vchádele, lebo čo, títko snú sáptku a magerám, záliam a vizianev. Mec, da, čo mi ľahá, čo to na to tak púli, a bolo dobro sa hľadca, ako mi zdače. Môj daba rád si tvojsť. Ho, Marta Lichard, Cindy, má patý. Mekuň, keď sa k nevaru toho tá udzinu, ktorý viem. I... A tu ale nebude, kde čo mám ište. Modi, aké dače, kaluš, šari, šuri, šukur, mako.
ექცია უკვე თუ თუ ვაცადო კიდე ხელი საფათურევა აშკარად გასაგები არა უნდა კაი ხა ხარ პიცი ძალიან მაკლდა ეს ყველაფერი შემოდლა პარაკოვთ ასე დიდი დრო არ გასულა იცი შე მარტო კამარდა და არ უნდა იძინო თუ გინდა და აჰა ესე იგი მაიკ რაგინა რისი თქმა გსურს და მეორე ვარიანტია შენ ამას გააკეთებდი ნორა რო აქ იყოს მომდება ეს კითხოთ გააკეთებდი ამას ნორა რო აქ იყოს ისე ლაპარაკობ გეგონება არ გახსოვს ჩვენი ორეგიონაში მგზავრობა მე მახსოვს ცოტა უხერხული იყო არა თუ ცუდად მაინც არ დაიწყო ყოველშვაში ცუდად დაიწყებოდა მაიკ მაშინ ბევრი დავლიეთ და ეგ რაღაცა მოხდა აჰა კი ოკეი და მე იმედი მქონდა რომ ეგ კიდე ერთხელ მოხდებოდა მაშინ ჯერ უნდა დაგველია ძმა მე ფიქრობდი რომ ამაზე უნდა მელაპარაკა შენთან ოჰ მაიკ მე არ ვიცი რა უნდა ვთქვა ანუ ვეთანხმებით ანუ არ ვეთანხმებით ბრაპონტი არის პირველად ვარ ქალის როლში ხო მე ხო თუ არა ბიჭო ნორა არა მომბრალ დეტალებზე მე ვიზრუნებო მე არ მგონი რომ მაგრამ ამაზე კაი დრო არის მაგისტრის так რაღაცა მოგწერეს აა ჩვენ დავრეგისტრდით Guys, I think I'm about 70 miles away from Woodbury and my stinking tire just blew out. It's snowing and I'm on the side of the road on Highway 11 near Killington. There's a sign by the side of the road. It's hard to see. I think it says Kent Pond. The snow is like half a foot deep and I can't get the lug nuts off the tire. I hate to ask, but Can you two come get me? Ჩვენ მეტ მილში ვარ თქვენგანო დავიღალე უკავში გაჭედილი ვარ და მინდა მეკითხავ შეგიძლიათ თუ ამიყვანოთ ამ მიშენ გამ რა მომენტი ჩვენ არ უნდა დავამ დავტოვოთ ნორა მარტო კარგი მე ხა ჩავიცმა და დაბალ დაკვდები. არა სინდი არა, შენ აქ დარჩი. დაიზინე. მე წავალ და მაგას მივხედავ. დატონებული ხარ? კი, შენ პიჟამაში ხარ და გარეთ. მე ხა შენ და ჩაიცვა. და მე რომეო. კაც მე მივხედავ ნორასო. ესეც საყვარელი ხარ მაიკ. მე ყოველთვის მოწმე შენ სასიამოვნო რაღაცები გაგიკეთო. აჰა. კარგი, როგორ ფრთხილად იყავი მაიკ გეთაყავა თუ შეიძლება. ჩვენ ამ სლაპარაკს მე დავასრულებთ, კარგი. და მანდ კიდე იძინე. ციტბაში. Ну, რავი ხა თუ მართლა ფიქრობ, რომ გვიღირს? არა, გვიღირს კი არა. სხვა რამე უნდა მეთქვა, მოი.
Tadio, pana memoalu, da ismeneo. Da, saftkuri kneba, ekhlam gzavrobao. Nu găsi amaze uvali sami depși mitare bio. Tan nora dit panica și au providreșe, nu? Gai. Gai, toți gau scrili, ce înseamnă nora să că mama ce mi-a vita, nu-i măsaj pe bio, mi-a pe la pe bio. Să l-am țavă, bă. Știam că da-mi hvio. Odi, ha. Că bile știți vre bio, gada reuli. Ei, s-a vreau, că știți vre bio. Davai. Care ce-mi stau strom tot anul la visenă. Nora ovelții si toda, rogorul la gavem hnebe bine, ovelțuț, upnul la upnul cei de bolegi. Bale mova. Da, s-a namovat gata tot de la visenă. Pirulele s-au luat saltii smere. Mirața e roca arepta. Știu că vii, el stormi rua, imi toga cra. Vă ce gaiesc? Asta e guia gata, mirața e roca arepta, e zico? Ami zgazre, ba iko sashinele bo, čem ti sa. Me dagi nakhita megobaro. Kaga geto gekhrieta qo. Nato gaviqine gareto. Romani sati azi, harța e tot. Nu vezi ore, ha, nu știu, am să studiau ese. Kakuni, o magram. Taliam sivo. Mandaje care to. Madluba, magram. Ik nem sem amisa a... Nem meg a brebe verba vinni, no? Mero amikon, na. Amikon, da. Ára, sem okalt. Se... Zuka, meg a dave bi, o? Se zuka na ose, no? Ese damakene bo? Mekuar... Akuna damakene bela gabeki, no? Mekuar mi gaitzule tro pekiti ero tam stormsio. Aaaa... Ei, undam sotonul doar-o, dacă ați zis-te vei zucna, e knebodi, rogolii zic pizzeria și e cabio. Ra? Ra-o? Me, da gina că eu șeni, patara e sau, rogol. Te uza obdito. Mi pe creu. Vom să-mi dit-o șansoro. Magram e treaba rău. Geta pa, ghe hoțe, bitu vreau să adi, tori poliția și tau recau. Acar are poliția.
და ვერცი მანქანას ხედავ შენი მეგობრისასო. მეორე კაცხა ერთი კარგი. როგორც გინდა. კარები რო გამიღო, ეხა მინდა გამიღო კარი, მაგრამ ეხა დამიწერა. მაგრამ მოდი რაღაცას მოგიყვები. შენ მიიღები საკადრის იმისთვის, რომ იქ დამტოვე. კარმა ისეთი ჩათლახი რამეა, უეჭველი დაგეწევაო. Так, стоп. Пасакетებს ეს. Карებს ეხავს. Падлис карებს ეხავს, ბიჭო. სარდაფის კარები. მინდა თუ არა უნდა დავიძინო მეუბნება. ესე იგი, კაბჩი პოლიციაში არ არეკავს არაფერი. აქ ვიღაცა კარებს ამტრევს და ამას უნდა წავიდეს დაიძინოს. აი დებილი. უნდა უეჭველი დამეძინა ცოტაო. დამეძახა ვინმესთვისო საშველათო. რანაირად ვის, რანაირად? რიკ, რიკ მოყოთიეთ, ეს რო გატოხებთ. ვაშეგლა კიდე ერთხელ მოხვიდეთ. აქ ვიღაც არის მე ჩვენ შევხვდით მას და დაიწყო ჩემ ანუ მუქარავ ჩემზეო. ძალიან შეშინებული ვარ და მე მგონია რომ მესმის როგორ დადის სახშიო. ხომ შეგიძლია მოხვიდეთ? და ნახოთ რა კი ასე ახლოს ცხოვრობთო. აა ეს მე მივწერე. Thank you.
Natkrojitse, gaaket karebio, me varmis. Kide kaetkena kakhat? Zalen Mikhari ari ikro mokhvedit. Aukseni situatsia. Aha, aha. Otsem ez lese zapat movedio. Meti agar vinerviulebdi masazeo. Ра гахвиду лобаш. Так, майца. Да, да, да. Ода ще не ме губари. Не губари му да и панаш чени. Аха. Есе ги ткен ехла ерти харт. Ахмар то харт. Ди ахмар еха че ме губари би могуден. Карабиру камеку ар вигнобли тос. Усапход. Ака рай хаса у а. Ми сха тамашидан ис мисту гаридан арикас. Эсети ам штормс фадасмана истмолебис мотхеба шеудлияо. Пала марис исородис унда иқнен машаребит айчирон тавио. Карабы гарабулия, бичо. Рагат сахтеба, бичо, ак. Сан заан цуди. Залиан циода, имена залиан циода, калу, рагат сгизави, нехлак, чен. Арепс, вер арепс. А, мойца рагаца. Мим киле ертхел мовиде. Арахтадуло баши. Ме Берлинг таши цхороб. Мекуе рамдени мекуе рамандар копилуа. Абай суйнари, бичо, туис. Чакучи дадеше, бозо. Арми хевс земот. Пардапши? Пардапши ми ухе варамбус.
Jump the bomb, no, can I? Ciao Ortko! Drowned! Mis, quella perché aveva da ris, Dio. La ragazza Guiana la ris, SMS Bispis. E c'è il mio brevi Arian. E si nuke a Carian. Badlo, badlo, mokhedi. Me, a ti, a ti, a ti, a ti, შეგიძლია წახვიდე. გარწმუნებული ხარ? დიახ, დიახ, ვბოდო ძალიან ნერვიულე. იქა ყველაფერი შევამოწმოვ, ნახო, ყველაფერი წეს რიგშია. არა, ეხლა ვი უნდა წახვიდეთ. რა თქვი? პრიდა, ეხლა ვეუბნები, რომ შენ არ ახარ ის. ეს ჩემი ოხი და აფეთქებული სახლია და სადაც მინდა იქ ვიქნები და როცა მინდა მაშინ მიოდა მოვალ. რა გინდათ? მე მინდა ის, რაც მე მეკუთნის, ეს სახლი და შენ. მე როდესაც გეკუთნი უკაცრავად. ჩვენ სკვის ტერიტორიაზე იმაშვებითო. პოლიცია არ არის აქ აუდა, მოდი ახლავე წადით. მე ეგრე არ ვფიქრობ. მე თუ წავ ამ სახლიდან. ეს იქნება შენო რა გაროჩე. აშხება. Радрос дамирекес бичо.
Are mi sad da ide da petke boli bičo. Ne. Verga bir gebera peyra onda okuna. Ay, хорошо. Ya uçak her şey var, bir şey var. Dur. Şansım akmıyor bu ne. Nora guireko zarek ragaza momentsi da ege grebe trigger deba gaike atema, Ai?
jaka was to za... კარგად ახართ ხო? ეხა დავამთავრე ლაპარაკი სხვა სტუმრებთან. ავრეკე 911-ზეო. ეს არის ჩვენი ნამდვილი სახლის პატრონი ვინც არის. იმედია კიდე აქ არა გდია ის ჩემს. კარებიზი. ჩვენები არიან. ოხ, ჩემი კაი. ყველაფერი მოუკავი მაიკს, რომ რაც მოხდაო, მაიკისაც წერეო, რიკმა დარეკა პოლიციაში. იმ დროს რომ ისინი მოვიდნენ, ხარიშხალი უკვე ჩამდგარი იყო. და რა თქმა უნდა, იმ ადამიანი ასად არისო. ვერ იპოვეს. ტელეგრამი ამ ყველაფერს ვატრიალებდი თავში თავიდან და თავიდან. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ადამიანი, რომელიც ჩვენ ნახეთ, უმად ცხოვრობდა იმ სახლში. თორსა არ მუშაობდა, ეს სახლი დაკეტილი იყო. და აპირებდა ჩვენ გაძარცვას. მაგრამ კოპები პოლიცია როგორც ჩანს, პოლიცია მაგაწყვეტა, რომ ამ ადამიანის მოქმედების უკან ნიდგა უფრო რაღაც სერიოზული ჩანაფიქრი. ის მოქმედება, რომელიც გადიოდა უბრალო ძარცვის ფარგლებიდან. იქ მომკითხა როგორ გამოიყურებოდა ეს ადამიანი და ამის შემდეგ არაფერი აღარ უკითხე, ამეთი კითხვა არ დაუსია. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მან უფრო მეტი იცის, ვიდრე ლაპარაკობს. ბოლოს და ბოლოს მან ანუ საბოლოოდ მან ტელეფონი დაგვიბრუნაო რა. ოჩა, მაინც кайგაცი ოფილა. აი პოლიცია მოვიდა. ახე პოლისა, მისი იმ ტიპმა ხო ჩატეხა ბიჭო ეს კარები და ჩავიდა გამიგე და მე ყვირილი რო გავიგე, ამან მოკლა, უეჭველი მოკლა გამიგე ის. ეგ ცხოვრობდა აი ამ პარმიდან ასასვლელი იყო რაღაცა, რაღაცა უთახში ცხოვრობდა ცალკე გამიგე და აქედან იყო, აქედან გამოდიოდა და შემოდიოდა ჩვენთან ხოლმე, მიხვდი? ამ პარმიდან ხან აქედან. ხო და აქ უეჭველი იმან ის ყვირილი რო გავიგე, ის ტიპი იყო ჩვენ კარებზე რო გვიდა ყოლებდა მე. მან
ის კარები ხო ჩატეხა მადლის და ის მოკლა და მე შემოვიდა ჩვენთან უეჭველი ეგრე იყო კარგი იყო ხო მაგარია მან მოწანა დავიცი მაგარია მაგარია კარგია ნუ ეს ეპიზოდი მე მგონი ყველა წინა ეპიზოდზე დაძაბული იყო რა აი ეს დაძაბული იყო მეტყევე რო იყო იმაში ტყეში მაგრამ ეს კარგი არის კარგი არის კი ნორმალური არის საღოლ საღოლ რა ვიცი მე მომეწონა შეგიძლიათ შეიძინოთ იყიდოთ და გაიაროთ ან დაელოდოთ კიდე ნუ ძვირი არ აღის პრინციპში 6 დოლარი არის მაგრამ ნუ ამთვა დაელოდოთ მე ფასდაკლებ ალ საქმე მაგრამ შეგიძლია მე იყიდოთ მოკლედ კაი თამაშია ვიცი მე მომეწონა მოაქ რა აი რაღაცა არის აი პრინციპში ეს იყო მეგობრებო ველოდებით შემდეგ ეპიზოდებს რა ესე იგი ყველა ერთი წელია ველოდებოდი ამასაც ყველა არ დავლოდები ვარ როგორცაც ჩანს მომეწონა ძალიან კარგია კარგი არ ვიცი მოკლედ ვიდეო გამოვიდა საშინელი რა დიდი ზომის რაღაცებს მოვჭრი როდის გავაკეთებ ამდენს არ ვიცი მაგრამ ბოლო თავდება ალბათ ერთ ვიდეო დავდებ რა ვიცი რა კარგი დავადებები ყველას მადლობა ვინც იყავით ვინც დალაიქებთ და ასე შემდეგ და შევხვდებით ერთმანეთს მომავალ ვიდეოებში სტრიმებზე ითამაშეთ ყველა კარგი თამაშები და აბა ჰომე წავედი და თქვენ დავებით ჩაო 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 La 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 la